ბათიარაც იმას ნიშნავს, რომ როლების გაცვლის დრო დადგა. ინო მჭედლურის მთავარი გმირები ამჯერად ქალბატონი ციცი ფალაუნდიშვილი და მისი შვილიშვილი ლიზი დედალამაზიშვილი არიან. ლიზიმ ბებიის პროფესია მოირგო, დირიჟორობა სცადა და ვაჟთა კაპელას უხემძღვანელა. ბებიამ კი თავი სამაგიდო თამაშებში გამოსცადა. ბებიის პროფესიამ ლიზის სამომავლო გეგმებზეც მოახდინა გავლენა. ვნახოთ ინო მჭედლურის სიუჟეტი. მე თავიდან ვიფიქრე, რა მაგარია, მე ბებო ვასწავლის, მე ვასწავლებ ბებოს, ასეთი პირველად მოხდა შენთან. ეხლა ხო იცი, მოგიგე და გადაიტანე ეხლა. შენ იცი ჩემი პროფესია, იმიტომ რომ კონცერტებზეც ნამყოფ ხარ და ესე ტექნიკური უნივერსიტეტის ვაჟთა კაპელა, იცი რა, აი ამ დარბაში რასაც ხედავ, აი მამიკო მღერო და აი ვინც მღერის ის აუცილებლად კარგი ადამიანია და აი ხო ვნახოთ რომ რა ვიცი მომავალში შეიძლება მოგინდეს დირიჟორობა. ყველაზე მეტად ის მომეწონა რომ ყველა მე მიყურებდა და ძალიან მაგარი იყო, აი ყველა ჩემი მოძრაობას იმეორებდა, აი რასაც მე ვაკეთებ თითქოს მასწავლებელი ვიყავი და ძალიან ისე მესიამონა. ოგანი რმების ჯოგია ოგანაციონია. მე ვგზნობდი ლიზის გულის ცემას და ეს იგი რამდენი ამას აუჩქარდებოდა, გული იმდენი მელიჩქარდებოდა. მოდიოდა მუხტი ბიჭებიდანაც, რომ იქიდან ციცი ნუგეშინია, ჩვენ აქ ვართ, არ შეგეშინდეს. არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ქვია. კიდე? მე გავიგე როგორ შრომობს ციცი თავის პროფესიისთვის და როგორ უყვარს, მაგისთვის ძალიან ბევრი შრომა სჭირდება. მე შავჩე აი ხელებს როგორ აკეთებს და ეს ყველა მოძრაობა ციცი აკეთებს ეს ასე რომ ყველა კაცი გაიგოს, ეს ყველა ბიჭი გაიგოს. გამახსენდა ჩემი ბავშვობა, мама დირიჟორი იყო, ამაზე პატარა იყო 3-4 წლი და როდესაც კონთან დირიჟორობდა მე სი პატარა ბიჭი ხოლმე და სხვათა შორის ხო რა ბავშვობებს ან მე ირჩევენ პროფესიას, აი სუ პატარავდან იცოდებიან და გამოსილღას. მე მადლობა მინდა ყველა იმ სათითაო ბიჭს უთხრა, ვინც დღევანდელ თაობაშია. რატომ ეს თაობიდან თაობას გადაეცემა და მე მიხარია, რომ ტრადიციები გრძელდება. ძალიან მინდა, რომ მუსიკასთან ქონდეთ შეხება. განა, იმიტომ რომ შეიძლება პროფესიად არ აირჩიონ, მაგრამ ეს მისცემს სხვა შეფერილობას მის ცხოვრებას. ბევრი დრო არის, ამიტომ მაქვს კიდევ საფიქრავი, მაგრამ ჯერ ვინ მინდა რომ გავხვდე, ეს არის დირიჟორი და მომღერალი და მასაჟისტი. მეტი ხატვარი? ხატვარი კიდევ დაფიქრდები. მადლობა! მადლობა! ოქროს გოგო ხარ. ეს არის თამაში ფირაცი ათაკი. თამაშის დროს უთმებათ 15 წუთი და მაქსიმუმ სჭირდება 2 ან 4 მოთამაშე. აჰა, გასაგებია. მოდი დავიწყოთ თამაში. ეს თამაში დღეს ციცის პირველად ვასწავლენ და გაიგო დასაწყისში ასე და შემდეგ უკვე შევსავით გაიმეორე და ისწავლა. მოგიგე თუ ვერა? ციცი მომიგო. მასე არ თამაშობ, კაცო, მე არაფერი არ მომდიდა. სუფულები ამოგდეს და ისინი რა გემები. ხე? მე ვარ ძალიან დაზარტული.
და აი მე უკვე ვეღარ გავდავდი და აი ესე ცოტა კი ვიყალთაბანდე შენთან, არა? არა, არა. სამაგიდო თამაშები არის კარგი, ბიტო ძალიან სახალისო არის და ყოველ დროს შეგიძლია ჩადო და სადაც გინდა წაიხედ. თვითონ რავში შეიძლება მაგის თამაში და პატარა შეიძლება იყოს პატარა თამაში და შეგიძლია ჯიბეშიც კი შეინახო და სადაც მოგინდება იქ. გონებისთვისაც კაი არის. აი ბევრნაირი სამაგიდო თამაში ყველა ადამიანისთვის იპოვნის ის რას მოეწონება. კიდე მოვიდა. ხო მომივიდა, მაგრამ ამას რა უყო სადავს რა? ა, ხო მართალი ხარ. ყველაზე კარგი მასწავლებელი ბავშვები არიან, იმიტომ რომ დემოცირდებიან. შეიძლება კარგები უნდა შეგეძლოს მადან ურთიერთობისას გეუბრალა. ჩემი სტუდენტები ძალიან ბერსალო, არ მარტო ის რომ მევასალო. ალბათ გავხსენებდესაც აკეთებდა ოდეს მებინერებამ გონარი ჩემშური საქონი. პატარა ხარ შერაგესმის გაიზდები და მე გაიგებდა შენ ჩემი შენ გამოცდილება არა გადა. არა. ასე ყველაზე ძვიანე, ყველაზე გემოცია. უბრალოდ მოსვენა უნდა, გოთით გომამუნდა, ახალგაზრდებს მიწმეტეს და შესანიშნავი თავდა. ცუდი მოწაფე ვარ? რა არ კაი? აი ესე რა გამიმართლა ხო? ზარ. მიხვდოთ იმისა რომ ბებე და შვილიშვილი ვარ, ჩვენ მაინც მეგობრებიც ვართ. ყველაზე კარგი ბებო არის, მეგობარიც არის, დაქალიც არის, ყველაფერი არის, ჩემი ძმა კაცი. მოიგე თუ ვერა? მოიგე.